მოგესალმებით შემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ისეთი პროგნოზი, უფრო სწორად აი ისეთი გაშლები, როგორცაც შემოგთავაზებთ აი ეხლა. ახალი კვირა დაიწყო. კვირის პირველი დღეა. ორშაბათი დღე. ვნახოთ აბა, ორშაბათი დღე რას მოგიტანთ თქვენ? ამბობენ, როგორი დღეც იქნება კვირის პირველი დღეო, ისე გაგრძელდება კვირის დანარჩენი დღეებიცო. აბა ვნახოთ, როგორი დღე იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, დღევანდელი დღე. მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ ლენორმანს. სწრაფი პასუხი. სწრაფი პასუხი თქვენთვის როგორი აქვს ლენორმანს? აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რაც ძალიან დაგეხმარებათ, რაც ძალიან წაგადგებათ და პირდაპირ გენიშნებათ თქვენს არსებულ სიტუაციასთან მიმართებაში. თქვენს წინაშია ლენორმანი და რამდენიმე წამში გეცოდინებათ ზოგადად დღევანდელი დღე, ორშაბათი დღე, კვირის პირველი დღე როგორი იქნება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ. სტაბილურობა. სტაბილურობა, არაფერი არ იცვლება თქვენ ცხოვრებაში, როგორც იყო, ისე იქნება. ყოველ შემთხვევაში დღეს აი ესე ჩანს. კარგით, აბა ვნახოთ, ლენორმანს ჩვენ კიდევ მივუბრუნდებით ბოლოსკენ უფრო. აბა ვნახოთ, რა ხდება ამ სტაბილურობაში, რა იგულისხმება სტაბილურობაში. აბა ვნახოთ, თქვენი პირადი საკითხები როგორ გამოიყურება ორშაბათი დღის გადასახედიდან, აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად საკითხებს? აბა ვნახოთ, თქვენ პირად საკითხებს როგორ ხედავს ტარო რაიდერი. აქაც ამოგივიდათ სტაბილურად, სტაბილური სიტუაცია და თქვენი მცდელობა, თქვენი მცდელობა, რომ შეინარჩუნოთ თუ აი შეინარჩუნოთ და უკეთესის მიღწევა გინდათ, გესმით? აი ამ ურთიერთობაში რაღაცა უკეთესისთვის იბრძვით. ეს თქვენში დევს ეს სურვილი. თქვენი პარტნიორი ამას ალბათ ვერ სამჩნევს, მაგრამ თქვენ ხომ იცით? შეიძლება აქ ესეთი ვარიანტიც არის, რომ თქვენ ამჩნევთ რაღაც თქვენს პარტნიორს ცოტა პატარ-პატარა ცუღლოტობებს და თქვენ ცდილობთ, რომ აი მთელი ყურადღებით იყოს თქვენკენ. თქვენ ამას ცდილობთ, რომ თქვენკენ იყოს სულ, იმიტომ რომ აი აქ ნახეთ ესეთი ის გამოჩნდა ცოტა ორგულობა პარტნიორის მხრიდან. Ну, ეს სერიოზული ისეთი არაფერი არ არის, რამდენადაც თქვენ ძალიან ბევრს აკეთებთ ამ ურთიერთობისთვის. მომგესმით და აბა მოდით ვნახოთ ძალიან ისე მოკლედ შევეკითხები პერსპექტივა პარტნიორის შენარჩუნების. აბა ვნახოთ. კი, ჩემო კარგო. შენარჩუნებთ. შენარჩუნებთ თქვენს პარტნიორს და სხვათაშორის კარგი მამაკაცია, კარგი ვინმეა. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. მოდით ახლა ვკითხოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ გამოიყურება თქვენი საქმიანობა, თქვენი შემოსავლები? აი ამ ძიმე პერიოდში კორონამ ძალიან დაამძიმა ბიზნესის სექტორი და აი ყველაფერი, ყველას ძალიან ისეთი პრობლემები შეუქმნა.
იმედია ყველაფერი მშვიდობიანად გადაივლის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს დარო? ორშაბათ დღეს თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. ნახოთ აბა. ემოციებია ჩართული, თქვენ ბევრს ფიქრობთ თქვენ საქმეზე, მაგრამ თანამავე დროს კარგად იცით თქვენი საქმე. კარგი მცოდნე ხართ. აი ძირეულად იცით თქვენი საქმიანობა, როგორ გააკეთოთ, რანაირად გააკეთოთ. რაღაც მომენტები გაქვთ, კი როგორ არა, გამოსავლის ძებნის და ნუ ეს ბუნებრივიც არის, ემოციების გარეშე და ნერვიულობის გარეშე ბიზნესი არ არსებობს. თუ ნერვებიც არ ჩართეთ, ემოციებიც არ ჩართეთ, რას იზავთ? ესეა. მთლიანობაში აბა ვნახოთ აბა როგორ ხედავს. თქვენ საქმიანობაში ჩანს შეიძლება თქვენი პარტნიორის გამოყოფა, რაღაცა თქვენგან გასვლა, თითქოს ვიღაცა გადის, თითქოს რაღაცა ნაწილი თქვენი საქმიანობის რაღაცა ისე ვეღარ მუშაობს და აი ამაზე ცოტა ნერვიულობა ჩანს. მაგრამ აქვე გიჩვენებთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად მოგვარდება. მოდით აბა ლენორმანში ვეკითხოთ თქვენს ბიზნესთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით სწრაფი პასუხი როგორი აქვს თქვენი ბიზნეს, კარიერის და ფინანსების ფინანსური შემოსავლების პერსპექტივა. პერსპექტივა, აქ არის ესეთი რაღაცა სიძნელია, რაღაცა თითქოს სახელმწიფო სტრუქტურასთან გაქვთ საქმე. აბა ვნახოთ, აი ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. არის რაღაცა, რაც ბუნებრივია საქმიანობაში, კარიერაში, როცა ბიზნესში ადამიანი, ხო, რაც არ უნდა საქმე იყოს, ეს მაინც არის რაღაცა პრობლემა. მაინც იქნება ბუნებრივია, ეს იქნება ასე. ერთმა ქალბატონმა გუშინაც თქვი ვიდეოში და დღესაც მინა ძალიან ისე მოკლედ გითხრათ, რომ ესე იგი, რა არისო, ნეტავო აკრძალავდნენო, აი ამ YouTube-ზე ამ ტავროს გაშლასო. იმიტომ რომ ოჯახები ინგრევაო. ხო, და ეს ძალიან არ მისია მოვნა მე, რომ თუ შეიძლება ადამიანმა ასე ტავროს გაშლაზე ოჯახი დაანგრიოს. Ну, ეს ჩემთვის წარმოუდგენელია, მაგალითად, ასე არ შეიძლება გასერიოზულება. მე ყოველთვის გეუბნებით ხოლმე, არ დაპროგრამდეთ. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ პოზიტიური დღე იყოს ის დღე, რომ პოზიტიური პერიოდი იყოს, იმიტომ რომ როცა კარგი ინფორმაციას აწვდი მსმენელს, ხო, ის უკვე პოზიტიურად განეწყობა. ამიტომ ვერიდები ხოლმე ნეგატიური ინფორმაციების მოწოდება, შემოკარგებო აბა. ასე რომ, ნუ გაასერიოზულეთ, მაინც ისე ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული, ეს უნდა შევიგნოთ. ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ წავმართავთ ჩვენს ცხოვრებას. უბრალოდ ცოტა გონება საჭირო, გონების ამოძრავება, აზროვნება და всё, მორჩა. შემდეგი შეკითხვა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ორშაბათი დღეა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ლენორმანი, ესა ტარო რაიდერი თქვენს ჯანმრთელობას. ჯანმრთელობის საკითხი როგორ არის თქვენი? ძალიან მშვიდობიანი. იცით რას მიაქციეთ ყურადღება? აი რაღაცა კენჭოვანი დაავადება. კენჯოვანი დაავადება, რაც დაკავშირებულია თირკმელებთან, შარდსასქესო და ორგანოებთან. აი რაღაც აი ესეთი
მიაქციეთ მაინც ყურადღება. Ну, ვის ვისაც გეხებათ ახლა ეს თქვენ თვითონ მიხვდებით, ხო? ვისაც რეზონირდება, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ახლა ეს ინფორმაცია. შეიძლება ზოგისთვის საერთოდ აბსურდია და ზოგი ძალიან ჯამრთელია. ეს არის საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა, ჩემი არხი გამოწერილი აქვს 4500 ადამიანს. Да, ბუნებრივია, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე არ ახდება, ხო, და არ მიესადაგება. ხომ არ შეიძლება, რომ კენჭოვანი დაავადება ქონდეს 4500 ადამიანს, ხო? ამ თქვენ თვითონ უნდა იაზროვნოთ უბრალოდ, რომ ყველაზე არ ყველას არ ეხება ეს ინფორმაცია. ეს არის უბრალოდ გამაფრთხილებელი. ვისაც აქვს ასეთი დაავადება, მიაქციეთ ყურადღება, მორჩა. მორჩა. სერიოზული არაფერი. შემდეგი შეკითხვა. შემდეგი შეკითხვა. მოდით, სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან დამოკიდებულება. როგორი იქნება? ორშაბათი დღეა. ორშაბათი დღეა, როგორი განწყობითაც დაიწყებთ კვირას, ხო? აი ისეთი განწყობა გაყვებათ მთელი კვირის განმავლობაში. ნახოთ, ადამიანების ურთიერთობა თქვენთან, თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, თქვენი დამოკიდებულება, თუნდაც ოჯახის წევრებთან. ნახოთ, აბა როგორ გამოიყურება ორშაბათი დღის გადასახედიდან. ნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი განწყობა, თქვენი გუნება განწყობა, ადამიანების განწყობა თქვენს მიმართ. სხვათაშორის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საზოგადოებაში გვიწევს ცხოვრება, ხო? ჩვენ უნდა შეგვეძლოს ადამიანებთან მიდგომა, დიალოგი, საუბარი. აი ასეთი რაღაცები არის. არ არის ადვილი ადამიანებთან ურთიერთობა, მაგის თქმა მინდა. აი თქვენ მშვენიერ დიპლომატიური ნიჭი გაქვთ, მშვენიერი, კარგად. კარგად ართმევთ თავს ადამიანებთან ურთიერთობას. ძალიან კარგად. მაგრამ აქაც რაღაცა აი ემოციები დაგზდევთ ყველგან. რაღაცა სწავლობთ კიდევ, იცით, აი ამ ადამიანებთან ურთიერთობაში თქვენ სწავლობთ, იცით, კიდევ ბევრ რაღაცას სწავლობთ. აი ასე გააგრძელეთ, ასე მშვიდობიანად. როცა ჩვენ გავცემთ პოზიტივს, იგივე გვიბრუნდება. თუ იგივე არ დაგვიბრუნდება იმ კონკრეტული ადამიანისგან, ხო? ესე იგი, იმ ადამიანშია პრობლემა. თქვენში კი არა, იმ ადამიანშია პრობლემა. და ეს უკვე იმისი პრობლემაა. თქვენ იმუშავეთ თქვენს თავზე. ეს ჩვენი საქმე არ არის. მე რომ მაგალითად კეთილად ვარ ადამიანთან დამოკიდებული, ხო? ვესაუბრები კეთილად, პოზიტიურად და ამ დროს ის მახვედრებს რაღაცას საწინააღმდეგოს. მე არ გამიკვირდება. შეუსაბამოა, ხო? აი საუბარი. მივუტევებ. მივუტევებ დავანებებ თავს, ვეტყვი დაწყნარდი და ამშვიდდი. მორჩა, აი ეს არის, მეტი არაფერი. ერთმანეთს უნდა მივუტევოთ. ეს არის ცხოვრება, ჩემო კარგებო. აი ასე უნდა გავუადვილოთ ერთმანეთს ცხოვრება. ალბათ რაღაცა აწუხებს იმ ადამიანს, რაღაცა პრობლემა აქვს. კი არ უნდა დავაჭიროთ ციხლი. შევიბრალოთ ერთმანეთი, მივუტევოთ ერთმანეთი, სიყვარულით მივუდგეთ ერთმანეთს. Ну давкортнит ერთმანეთს, მოვეფეროთ ერთმანეთს. ღმერთმა მოგცა სიყვარულის შეგრძნება. მოგცა სიყვარულის, მოდით რა ამ სიყვარულით ავივსოთ რა. რაც უფრო მეტი სიყვარული იქნება ჩვენს გულში, ეს ჩვენთვისაც კარგი იქნება, ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი იმუნიტეტისთვის. რატომ დასცა კორონა ამდენი ადამიანი? იმიტომ რომ სიყვარულის დეფიციტია ზოგადად პლანეტაზე. სიყვარულის დეფიციტი. სიყვარული რომ გქონდეთ ადამიანებს, გული რო იყოს სახსე სიყვარულით, მაშინ ეს იმუნიტეტიც უფრო ძლიერი იქნებოდა და ეს დაავადება ასე არ მოედებოდა მთელ პლანეტას. ხო, მოკლედ ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ორი დასტა. და მოდით მაინც დღის განწყობისათვის. როგორი განწყობით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ცხოვრება, დღევანდელი დღე. ჯერთელი დღე წინ არის, ხო? აი რას გვთავაზობს ლენორმანი? რას გვთავაზობს? როგორი განწყობით? როგორ უნდა ვიყოთ? ვნახოთ აბა. რასთან მიმართებაში უნდა ვიყოთ ფრთხილად?
რა გველოდება, რა მოიჩქარის ჩვენკენ დღევანდელ დღეს, რა სიტუაცია იქნება. აბა ვნახოთ. ნახეთ, რა კარგია, როგორი მეგობრული დღე იქნება დღეს, დღევანდელი დღე, ჩემუკარგებო. თქვენ ხო იცით, რომ ეს ოთხფეხა ძაღლი, ზოგადად, ძაღლი არის უერთგულესი მეგობარი ადამიანის, ხო? აი ასე მეგობრულ დამოკიდებულებაში იქნებით თქვენ დღევანდელ დღეს და არა მარტო დღევანდელ დღეს. როგორი დღეც იქნება ორშაბათი დღე, ისევ და ისევ გიმეორებთ. ისე გაგრძელდება გვირის დანარჩენი დღეებიც. და მოდით იცით რა არის, გამოიმუშავეთ ახლა თქვენ, ივარჯიშეთ საკუთარ თავზე, რომ არა მარტო დღევანდელი დღე, ყველა თქვენი ცხოვრების ყველა დღე იყოს პოზიტივით სავსე. პოზიტივით, სიყვარულით, დათმობით, მიტევებით და გადავრჩებით. ამაში დარწმუნებული ყავით, რომ სიყვარული გადაგვარჩენს. მე არ მინდა უბრალოდ ეს სიტყვები გაცვდეს, იმიტომ რომ იმდენად ხშირად იმეორებენ სიყვარული გადაგვარჩენს, მაგრამ ეს რეალობაა. სიყვარული მართლა გადაგვარჩენს ყოველ ჩვენთაგანს. როცა სიყვარული აქვს ადამიანს, ხო? როცა დათმენა შეუძლია, როცა მოთმენა შეუძლია, როცა მიტევება შეუძლია, ის ადამიანი არის გასხივოსნებული, მისი ბიოველი ბწყინავს. უბრალოდ ჩვენ ვერ ვხედავთ, თორემ მისი ბიოველი ბწყინავს, ხალხო. აი თქვენ ალბათ ეკრანზე ხედავთ. მე შეგნებულად ჩავრთე. ეს არის ენერგეტიკული არხები. აი ნახეთ გულის ენერგეტიკული არხი. ეს არის მწვანე ფერი, როცა გულის ენერგეტიკული არხი ადამიანს აქვს განვითარებული, მასშია განვითარებული სიყვარული. ანუ პირიქით, სიყვარულს თუ განვავითარებთ, გულის ენერგეტიკული არხი განვითარდება, გესმით? და უფრო მეტი და მეტი ენერგია შემოდის კოსმოსიდან. ასე რომ იფიქრეთ მაგაზე სერიოზულად, რომ სიყვარულის ენერგიით აივსეთ და იმუშავეთ საკუთარ თავზე. კარგით, შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაფეთ მადლიერებაზე. მოწონების ხილაგზე ეს თქვენთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს მადლიერების გამოხატვა თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი ორშაბათი დღე ქონოდეთ და არა მარტო ორშაბათი დღე, დანარჩენი დღეებიც. მომავალ შეხვედრამდე.